გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. უმაღლესი ხარისხის საავტომობილო პროდუქტებისა და სერვისის 29 წლიანი გამოცდილება. გადაცემის გენერალური სპონსორია უმსხვილესი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Nexia. გადაცემა შენობით ბიზნესის პარტნიორია Sena Auto. გადაადგილებას უზრუნველყოფს ელექტრომობილი Sena i400. შენი ელექტრომობილი. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მოვედით კომპანია Dio-ში. ვიწყებთ ყოველკვირეული სატელევიზიო ბიზნეს ჟურნალის შენობით ბიზნესთან. მორიგი, ძალიან საინტერესო ეპიზოდის ჩაწერას, ჩვენი მასპინძელი იქნება კომპანია Dio-ს დამფუძნებელი ირმა დაუშვილი და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე მოგვიწევს დღეს საუბარი. და დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო, გულახდილი ბიზნეს დიალოგი გვექნება. ამიტომაც რამდენიმე წამში დავიწყებთ ჩვენს ინტერვიუს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ ყოველკვირეული სატელევიზიო ბიზნეს ჟურნალის შენობით ბიზნესთან. ძალიან საინტერესო ეპიზოდის ჩაწერას და ვესტუმრეთ კომპანია Dio-ს. გუმასპინძლობს კომპანიის დამფუძნებელი ირმა დაუშვილი. ირმა, კიდევ ერთხელ მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა შენი დროისთვის და მადლობა მასპინძლობისთვის უპირველეს ყოვლისა. მადლობა სტუმრობისთვის, როგორც ყოველთვის, შენთან საუბარი და შენი სტუმრობა საინტერესოა ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, ანალოგიურად გიფიქსირებ ძალიან დიდ პატივისცემას და რა თქმა უნდა, იმას, რომ ჩვენი დიალოგები ყოველთვის საინტერესო გამოდის. ჩვენ ამდენიმე მიმართულებას შევეხებით დღევანდელ დიალოგში და, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ Dio-ზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ მრავალწლიან გამოცდილებაზე, ვისაუბრებთ ხარისხზე, ვისაუბრებთ ბაზრის სტრუქტურირებაზე, ვისაუბრებთ განათლებაზე, ვისაუბრებთ ნებისმიერ თუნდაც იგივე ტურიზმზე, მედიცინას, ბევრი მიმართულება არის, მოკლედ დღევანდელი ჩვენი ფოკუსი და ეს მიმართულებებია, რომლებიც შემთხვევით არ ჩამომითვლია, იმიტომ რომ ყველა მიმართულებაში გააქვს ესე ვთქვათ დივერსიფიცირებული ხაზები და ძალიან წარმატებით ახორციელებს შენი საქმიანობას. სანამ შევეხებით სხვადასხვა მიმართულებას, ჩვენი 1 საათიანი რეგლამენტი მოკლედ მზად არის, წინ არის და შესაბამისად მე მინდა უპირველეს ყოვლისა კითხო კომპანია Dio-ზე, რომელიც საკმაოდ ხრცოვანი კომპანიაა, მე ხშირად ვამბობ ხოლმე ამას და შეგნებულად ხაზს უსვავ ამ მოცემულობას, რომ საქართველოში არ ყავს ბევრი კომპანია, ისეთი, რომელსაც თითქმის უკვე 30 წელი უსრულდება და შესაბამისად ესეთი კომპანიები, რომლებიც დღეს ბაზარზე არიან, ამ კომპანიებს ჩვენ ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ და ამ ისტორიებზე, რა თქმა უნდა ვილაპარაკოთ. და ეხლა ჩვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის ეხლა ისტორია თვითონ კომპანია Dio-ს, მაგრამ აი კიდევ ერთხელ მინდა რომ აი ფოკუსი შევაჩეროთ კომპანიის გეომეტრიული განვითარების შკალაზე და პრეისტორიაზე, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, დღევანდელობაზე და მომავალზე, რა თქმა უნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, გისმენ ყურადღებით. მადლობა სანდრო კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის რომ ვისაუბრო Dio-ზე. შენ ნამდვილად არ იცოდი, მაგრამ 13 მარტს გვისრულდება ზუსტად 30 წელი, კი ბატონო. ჩვენი დარეგისტრირების, თუმცა Dio-ს ისტორია ცოტა ადრე იწყება, 94 წლიდან, როცა პირველად შევეხე საერთოდ ჟალუზების ისტორიას და ვნახეთ საერთოდ რა იყო ეს ჟალუზი. უბრალოდ ეს 2 წელი თითქოს იყო მომზადების პერიოდი, გაცნობის, იმიტომ რომ 90-იან ბნელ წლებში არავის არ ჯეროდა და ძალიან ბევრი იუმორით უყურებდა ამ ჩვენს წამოწყებას და არავის ჯეროდა თუ შეიძლებოდა ოდესმე ჟალუზები ვინმე საქართველოში დაჭირვებოდა და მახსოვს ერთ-ერთმა მეგობარმა რომ მითხრა დეკემბრის თვე იყო და მორიგი სინათლის ჩაქრობა, მორიგის და ერთ-ერთ ოფისიც არ იყო, მე მგონი დაწესებულებაში ვიჯექით, იქ მუშაობდი პარალელურ რეჟიმში და რო დაინახა ეს ბუკლეტი, მითხრა რომ ხა შენ როგორ ფიქრობ, ჯერ მკითხა ეს რა არისო და რა აუხსენი რა იყო და შენ ხა იმის გჯერაო რომ ვინმეს ეს პროდუქტიო საქართველოში დაინტერესებსო და ახლა ცოტა მეწყინა და ხო არის გამოთქვა, მალე გაზაფხული მოვა ცხოვრებაში და მე ვთქვი, აი როგორც კი მოვა გაზაფხული, დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროდუქტი ყველას ძალიან მოეწონება, თქო და ეს იყო რაღაცა იმედის, მომავლის, სულაც ეს ბიზნესის დაწყებაც იყო რაღაცა გადარჩენის იმ პერიოდში, არც მიფიქრია, რომ როდესმე შეიძლებოდა, რომ ესეთი სახე მიეღო, ის იყო იმ პერიოდში
რადგან ვეღარ ვახერხებდი ჩემი პროფესიით მუშაობას, მაშინ ინსტიტუტი დაიკეტა, მათემატიკის ინსტიტუტი ხა სპორტის სასახლის უკან არის ის ინსტიტუტი, ხა უკვე აღარც ვიცი შენარჩუნდა თუ არა სადაც მუშაობ. შევეხებით მაგ თემასაც. რეალურად უკვე აღარ ვიცოდი რა გვეკეთებინა და ასეთ პერიოდი ხან ნამცხრები ვცადე, ხან ავიაბილეთების სალაროშიც მუშაობდი და თოთ შორის აი ყველა სამსახური სადაც კი მუშაობა მაძლევდა საკმაოდ კარგ გამოცდილება და პირველ რიგში აი ურთიერთობებს ზოგადად ძალიან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა და ეს დამეხმარა იმით რომ პირველ რიგში დავიწყე ფიქრი ვისთვის შემეთავაზებინა და ზოგიერთი მეგობარი უკვე რაღაც ბიზნესი იწყებდა მერე იმ პერიოდში საელჩოები შემოდიოდნენ და აი გაჩნდა აზრი რომ უცხოელ პარტნიორებს უფრო ეცოდინებოდათ ამ პროდუქტის შესახებ და ასე ნელ-ნელა აეწყო ჩვენი დიოდა 1996 წლის 13 მარტს, როდესაც შემოვიდა ახლიდან დარეგისტრირების საკითხი და ვარეგისტრირეთ უკვე დიო და მის დამფუძნებელი ვიყავდა ჩემთან ერთად არიან ახლა ჩემი და-ძმა თამუნა და თამაზი და ასე ნელ-ნელა დავიწყეთ მოიყვანე კომპანია რეალურად აქ. შენება. მერე უკვე ძალიან ჩვენც აზარტში შევედით, რაც უფრო იზრდებოდა მოთხოვნა პროდუქციაზე, მერე წარმოების საკითხები შევისწავლეთ და ძალიან აი როგორ გითხრათ, პატარა მეცნიერულადაც მივდექით ამ საკითხს და თვითონმა ჩვენთაგანმა საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა თავისი ცოდნით განათლებით მის განვითარებაში. საწარმო ნაწილს და ფინანსურ ნაწილს ძალიან დიდი მნიშვნელობა განვითარებისთვის და ამ საკითხებზე ძალიან კარგად არიან ჩართულები. ნუ დღემდე თამუნა ჩემი დამოყვება რომ ფინანსურ საკითხებს არეგულირებს და აკონტროლებს ესე ვთქვათ, თამაზის სრულიად სული და გულია მთელი წარმოების და საოპერაციო ნაწილის და ნუ მე general მენეჯერი general პირველ კონტრაქტზე აი რა ემოცია დაგეუფლა. ეხლა აი რატოსვა ამ კითხვას რა. აი პირველი კონტრაქტი რომელიც თუ გახსოვს ჯერ ვისთან იყო? კონტრაქტი ძალიან კარგად მახსოვს. ვისთან იყო? მოდით ესე დავყო. იყო დამკვეთი და იყო კონტრაქტი. პირველი დამკვეთი იყო მეგობარი არქიტექტორი, რომელმაც აი რო ვაჩვენეთ ეს ჟალუზი რო რაღაცა უიო, მეო ნანახი მაქო ესო და ერთი ცალი გამიკეთე ოფისშიო და ჩამოუტანე და ერთ ცალზე ხო? ხო, ერთი ცალიო და მაშინ ნახე პირველად თავიდან ბოლომდე როგორ გამოიყურებოდა ოღონდ ეს ვერტიკალური ჟალუზი. შემდეგ რასაც კონტრაქტი ქვია უკვე ძალიან კარგად მახსოვს იყო საქართველოს ბანკის ფილიალი არსი ეს ობიექტები და საქართველოს რკინიგზის ობიექტი იყო დიოს უშუალოდ უკვე მანამდე კალასი გვერქვა და ნუ იმ კალასიც არა ირმა და თავის ბიჭები რადგანაც ესე ეძახოდნენ და სახელიც მე ასე წამოვიდა ხა მაშინ ხო უფრო მოდაში იყო რაღაც სახელები ნათია ცოლის სახელი რაღაც საქმენენ და მე მაშინ ესე დავშვილი ირმას ორგანიზაცია ხა მაინც ესე ეძახთ კომპანიას და პირველი აი დიოს კონტრაქტი უკვე როგორც ესეთი სახელმწიფო მასთან ეს იყო რკინიგზის დეპარტამენტის კონტრაქტი ესე მახსოვს და ზუსტად მახსოვს ესე ვთქვათ რომ ჩქარობდი რომ ეს კონტრაქტი რომ უნდა გაფორმო იურიდიული სახე უნდა ქონოდა და ძალიან დამეხმარდნენ მეგობრები მაშინ იუსტიციის სახლი ესე კი არ არსებობდა 5 წუთში რომ გააკეთებდი მაშინ ორ კვირაში ერთხელ იკრიბებოდა სასამართლოები არეგისტრირებდნენ მაშინ მათი პრეროგატივა იყო კომპანიების დარეგისტრირება და უნდა მოგვესწრო ორ კვირაში ერთხელ იყო და აი 13 მარტს რომ მითხეს ცოტა გულში ხოც და ხა ეს 13 რიცხვი მაინც არავის უყვარს და მაგრამ რომ გადამეტანებინა მე ორი კვირა და ეს ორი კვირა გვიანდებოდა და ასე რომ ესე გახდა 13 მარტი დიოს რა მაგარი ისტორია და მაგიტომ მიყვარს მე ზუსტად აი ბიზნესმენების და ბიზნესვუმენების ცხადო ბიზნესვუმენებით დავიწყე ბიზნესვუმენების აი ზუსტად ის პლიადა ეხლა ზუსტად შენ მიმიხვდები რას გულისხმობ და მაყურებელმა მინდა რომ სწორად გამიგოს იმიტომ რომ
ახალგაზრდა ბიზნესმენებს ალბათ ცოტა ეწყინებათ ხა რასაც ვიტყვი, მაგრამ მაგიტომ მიყვარს 90-იანების აი ეს პლიადა პირველი ბიზნესმენების, რომლებმაც შექმნეს ქვეყანაში დოულათი და დიო იმ თავითვე იყო ამ ყველაფრის ავანგარდში, ხო? მე დარწმუნებული ვარ და დაგენიზავებით თუ გინდა რაზეც გინდა, აი შენთან როცა მოდის ადამიანი, ყოველდღიური რუტინაზე წუწუნით, არადა რეალურად მას ის კომფორტები აქვს, რა კომფორტები ჩვენ არ გქონდა. დღეს ბიზნესის დარეგისტრირება 45 წუთში შეგიძლია. გამართულია ასე თუ ისე საგადასახადო კოდექსი. ბანკის ანგარიშის გახსნა წამში უმარტივესია. აი უბრალოდ ვერ გაუგებ ადამიანს და ბიზნესმენს პირადად შენ რომ მოვა და დაიწყებს ლაპარაკს წუწუნს იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე და ბიუროკრატიებზე და ასე შემდეგ და ასე. აი მაგიტომ მიყვარს მე ეს თაობა, რომლებმაც აი მართლა საკუთარი ხელებით შექმენით ინდუსტრიები დღეს ქვეყანაში და ხო უკვე დრო არის რომ ეს ცოდნაც გააზიაროთ და ძალიან კარგია რომ ამ გადაცემაში თუნდაც ვლაპარაკობთ ამაზე, იმიტომ რომ მე მაგითო დაგიშვი კითხვაც, აი პირველი კონტრაქტი, აი რა გემოაქვს ზოგადად პირველ კონტრაქტს, ხო, როდესაც აი აბსოლუტურად ბნელი 90-იანები იწყება ბიზნესი და მე წარმომიდგენია რა ემოცია გექნებოდა ზუსტად მაშინ, როდესაც აი პირველ კონტრაქტს მოეწერა ხელი და უკვე ბიზნესმა დაიწყო თავისი საოპერაციო საქმიანობა. ამიტომაც არ მიწყინოს არც ერთმა დღევანდელმა დამფუძნებელმა და მენეჯერმა, მაგრამ ის სკოლა რას თქვენ გაქვთ გავლილი, სხვა სკოლა აბსოლუტურად და სხვა განზომილებაა. სხვა ემოცია და თუმცა დღეს სხვა შესაძლებლობებია და დღეს იცით რა არის ძალიან დიდ ზღვაში უკვე უნდა კარგად გქონდეს ეს ბიზნეს, ესე ვთქვათ, უნარჩვევები. მე ვამბობ, რომ ბიზნესში გათვლები ვერ არის ბოლომდე ესე, ვერასოდეს ვერ გათვლი. ცხადია. და ინტუიცია, მონდომება და შეუცვლელი და უცვლელი რაც დარჩა, ეს არის მუდმივი შრომა და განვითარება. რა თქმა უნდა, ბევრჯერ მიფიქრია, მე მოგვიანებითაც ხო დავიწყეთ სხვადასხვა ბიზნესები. შეიძლება მარტივია, შეიძლება რთულია, მაგრამ დღეს მეტი ცოდნის შესაძლებლობა გაქვს. როცა რაღაც იცი, უფრო მაინც მარტივია. თუნდაც ის რომ იცი სად მოძებნო, სად წერია. ჩვენ მაშინ ამის შესაძლებლობაც არ ქონდა. ყველაფერს ჩვენ საკუთარ შეცდომებზე ვსწავლობდით, ან მეგობრისგან ვიგებდით ინფორმაციას, რომ რეალურად ინტერნეტის სივრცეც როდის შემოვიდა, მე მგონი სადღაც. ნუ მაგ პერიოდში ნამდვილად არ იყო ასე, ინტერნეტ სივრცე. სადღაც მე ვფიქრობ, რომ ალბათ პირველი მეილებიც რო გავიხსენო, 2000-იანების დასაწყისი ალბათ. აი 98-19 წელი. ალბათ ესე მახსოვს მე, როდესაც ჩვენ ახლა კორპორატიულ საღამოზე გავუშვით ის ფილმი და ეცინებოდათ კიდეც, იმიტომ რომ იმ პირზე შემონახულია კომპიუტერი, ოღონდ ესეთი პირველი Apple-ი რო Pentium. თუ უკვე Apple-ის პროდუქციაზეა. ოღონდ Pentium-ი ერქვა მაშინ, Apple-ის ის იყო ეგეთ პროდუქტი და აი ძალიან მაგრამ ახლა სხვა სირთულეებია და ნუ ახლა სხვა სირთულე ამაზეც ვისაუბრებთ, ამ სირთულეებზეც ვისაუბრებთ. ახლა მე ისე არ მინდა გამოგოს. არ არის საინტერესო. მე და მაგიო დავაკონკრეტე, რომ არ ეწყინოს არავის, იმიტომ რომ ახლა დღეს არსებული გამოწვევებიც, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა სასათბურე პირობებშია დღეს ბიზნესი და ყველაფერი მარტივია. არა, ეს ნამდვილად არ მეგულისხმება, უბრალოდ ყველაფერი ხო შედარებითია. ხო, მარტივია ის გაგებით, რომ უკვე იცი არსებობს უამრავი მექანიზმი, რაზეც პასუხს გაგცემს დასმულ კითხვებს. ერთი პასაჟი მინდა შემოვიტანო ჩვენ საუბარში, რაზეც აი ყოველთვის შენთან საუბარში ამაზე აქცენტირება ძალიან მიყვარს. მათემატიკოსობა არის თუ არა ერთგვარი ფორა ბიზნესისთვის? ნამდვილად არის და აი ამ თემაზე ხშირად გვისაუბრია ბავშვებთან განსაკუთრებით, ჩემ შვილებთან ხშირად გქონია კამათი, რომ რა გვინდა ეს ამდენი მათემატიკა. ნუ ერთხელ ვუთხარი, რომ ეს არის ტვინის ვარჯიში. რაღაცით ტვინმაც ხომ უნდა ივარჯიშოს, იგივე ლექსის დაზეპირებას გონია, რომ არის ტვინის ვარჯიში. რაღაც პერიოდში შემოვიდა, თითქოს ლექსები არ უნდა დაიზეპიროს. ლექსის და რაიმე ტექსტის დაზეპირებას გაძლევს სიტყვათა მარაგის განვითარებას. და მე მიხარია, რომ ახლა ევროპაში სწავლობენ ბავშვები და იქ მიხვდნენ ამას.
ალბათ შეიძლება სწავლობის მეთოდიკის თემაა, რომ აღიარეს, რომ მათემატიკა ყოფილა ყველაფრის საფუძველი. უფრო დაინახეს იქ, უკვე სტუდენტი რო ხდები, ეთყობა ხედავ აი იმ საჭიროებას, მით უმეტეს ახლა დღეს ხო ყველგან AI-ა, ყველგან ტექნოლოგიაა შეჭრილი და ხედავენ უკვე ამ საჭიროებას. აი ლონდონში მაგალითად მათემატიკა არ არის არჩევითი საგანი. სავალდებულო ეს არის სავალდებულო. არც ერთი ფაკულტეტი არ არსებობს, სადაც არ ბარდება. ფილოლოგიური იყოს. მე გამიკვირდა ხა გოგონა მიკრო დაამთავრა A-level-ი ინგლისურის ტესტი რო ჩააბარა, მე მაინც მეგონა რომ მას მოუწევდა იქ ინგლისურის სწავლა, მაგრამ საკმაოდ კარგად ჩაუთვალეს და ეს საგანი საერთოდ აღარ გაუვლია. ინგლისური გადიოდა მათემატიკაზე, ნუ იმ საგნებს ვთქვათ ბიოლოგია, ქიმია ქონდა არჩეული, ანუ არჩევით შემთხვევაში მათემატიკა არის უპირობო საგანი. და ალბათ სხვა ქვეყნებში ხა არ ვიცნობ უბრალოდ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კი ბატონო. ჩვენ აი განათლებას ცოტა მოგვიანებით მაქვს ეს თემა მოტოვებული, იმიტომ რომ ძალიან სუყე თავს დაუთმობთ ჩვენ დღევანდელ დიალოგში განათლების ნაწილს, იმიტომ რომ მე ამაზე მისაუბრია შენთან პრივატულადაც და პირდაპირ ეთერებშიც მისაუბრია და ძალიან საინტერესო აქცენტები დასვი მაშინ და დღეს მინდა რომ ეს ცოტა მოგვიანებით განვავრცოთ ეს საკითხი. მანამდე ისევე დიოს თემას მინდა დაუბრუნდე, რამდენიმე მნიშვნელოვანი ჯაჭვია აქ, ანუ პირველი არის ინდუსტრიული ნაწილი, სუფთა საწარმოო მიმართულება, სადაც ხდება სხვათა შორის დასავლური კომპანიების, ასე ვთქვათ, ინვენტარის იმპლემენტირება, აქ დასაწყობება, მერე დამუშავება, მეორე ფაზა ეს არის უკვე კომუნიკაცია ბაზართან, B2B ან B2C ნაწილში, რეალურად და შემდეგი ნაწილი ეს უკვე არის construction, რომელიც სერვისის ნაწილი, რომელიც აი ეს სამი პოსტულატი, რაც მე ახლა ვთქვი, ხო, ანუ ძალიან მნიშვნელოვან ჯაჭვს ქმნის კომპანიის პოზიციონირებისთვის და სამივე არის ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული და ამავდროულად სამივე ძალიან კარგად ავსებს ერთმანეთს. აი, მოდი სამივეს გავყვეთ დღეს უშუალოდ დიოს პრიზმაში ვისაუბროთ. აი, პირველი საწარმოო სიმძლავრეები და მისი მართვა. მეორე კომუნიკაცია, რასაც მე უკვე სეილები მოყვება. და მესამე ეს არის უკვე მუდმივად მისი ექსპლუატაცია, დამონტაჟება, მუდმივად ხარისხზე აქცენტირება, იმიტომ რომ რეალურად და თან აქვე კიდე ერთი მნიშვნელოვანი თემა არის, იმიტომ რომ ბაზრის მზარდი ტენდენციები, აი დეველოპმენტის მზარდი ტენდენციები პირდაპირ კორელაციაში არის თქვენი ბიზნესის ზრდასთანაც. შესაბამისად, მე მაინტერესებს აი ეს სამი ჯაჭვი, როგორ უმკლავდებით ამ სამ ჯაჭვს და აი რა არის ძირითადი პრინციპები, რასაც საწარმოოს მართვის ნაწილში, ბაზართან ურთიერთობის ნაწილში და მერე უკვე გამზადებული ნედლეულის ნაწილში კომპანიას ბოლომდე მიყავს თავის საქმე. აი ეს სამი ჯაჭვი როგორ გამოიყურება და აი როგორ უმკლავდებით სამივე ამ ფრონტზე ამ სიმძლავრეებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის კომპანიის გუნდი. კი ბატონო. იმიტომ რომ გუნდის შექმნა და ჩამოყალიბება არის მნიშვნელოვანი. ჩაგეკითხები აქვე რამდენი ადამიანი მუშაობს დიოში დღეს? დაახლოებით 155 მე სეზონზე შეიძლება მეტიც იყოს ეს დროებითი ეს ფილიალები გვაქვს ბათუმში, ქუთაისში და თელავში და აღსანიშნავია რომ ნაბიჯ მოყვება ქუთაისის და ბათუმის ფილიალებიც ძალიან სწრაფად თითქმის ისინი 30 წლისები შეიძლება თვეებში იყოს განსხვავება. კი ბატონო. და ვიტყოდი იმას რომ ეს მნიშვნელოვანია გუნდის შეკრა და საქმეთა დელეგირება. სწორად შერჩეული პოზიციები, სტრუქტურულად გამართული მუშაობა. ჩვენ თავიდან 2004 წელს, როდესაც ISO სერტიფიკატი ავიღეთ, ანუ ჩვენ ISO სერტიფიკატის მფლობელები ვართ 22 წელიწადია. და ყველა უკვე მაშინ ISO 2001 იყო და ეხლა უკვე არ ვიცი ISO 2015-ია თუ რაღაც. ნუ სხვადასხვა. ხო, კიდე აიზარდა. ეხლა კიდე ახალ სერტიფიკაციას გავევლით, ზუსტად წელს გვიწევს. და მაშინ ვისწავლეთ, ხოთშორის ძალიან ბევრი რამ ჩვენი პარტნიორებისგან ვისწავლეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გამართული პროცესი. გამართული პროცესი, რომლის, ასე ვთქვათ, ჯაჭვში არიან ადამიანები და ყველა საკვანძო ადგილზე უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი, რომელიც შეძლებს მის განხორციელებას. ჩვენ ისე გაგვიმართლა თუ არ ვიცი როგორ თქვა ჩვენც ვიშრომეთ ამისთვის, რომ ჩვენს გვერდით არიან დაახლოებით ალბათ
საწყისიდან მომდინარე თანამშრომლები, რომლებმაც ძალიან კარგად იციან დიოს ყველა ნაბიჯის სუნთქვა და ჩვენთან ერთად გაიზარდეს, ერთად გავიზარდეთ კომპანიასთან და ძალიან დიდ დროს ასრულებენ ისინი ყველა თავის ადგილზე, ასე ვთქვათ. ჩვენც მენეჯმენტი სრულიად ჩართული ვართ, რომ მათ გვერდით ვიყოთ. მე საერთოდ გონია, რომ მენეჯერის როლი რაც ნაირ პოზიციაშიც არ უნდა იყოს, ეს არის დაეხმარო, გუნდს სწორად მიიღონ გადაწყვეტილებას, იყო მათ გვერდზე და მათ რომ კითხვები აქვთ, ზუსტად შენი პრიორიტეტი ის არის, რომ დაეხმარო ამ კითხვების გადაწყვეტაში, იდგე მათ გვერდით და მისცე შესაძლებლობა განვითარების, სწავლის და წინსვლის და მათაც მიიღონ გადაწყვეტილებები და აი ეს ურთიერთჯაჭვი ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ძალიან რთული ნაწილია ყველა დაწყებული იმპორტირებიდან ყოველთვის არის გათვალო ის თუ რა რაოდენობის ჩვენ ძალიან ბევრ პროდუქციას ვაწარმოებთ უკვე დღესდღეობით 70-ზე მეტ პროდუქციას. ამიტომ თვითონ კონკურენციის ნაწილშიც ბევრი კონკურენტი ყავს. მაგალითად არის კომპანია, რომელიც მხოლოდ ტენტებს აკეთებს და ის ჩვენი კონკურენტია. კომპანია, რომელიც მხოლოდ კარფანჭებს აკეთებს, ისიც ჩვენია. ინდივიდუალურად ანუ და გამოდის, რომ ჩვენ რაღაცა ძალიან ბევრი კონკურენციული ნაწილები გვაქვს. ამიტომ პროდუქციის შერჩევა ისე რომ ყველას გაუწიო კონკურენცია ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ეს რგოლით ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან პარტნიორებს დიდი მნიშვნელობა აქვს, რაც ჩვენ ევროპაში მოვიძიეთ და ყავს დღეს. აქვე ჩაგეკითხები ირმა, შენ ნებართვით, ანუ რამდენად რიტორიკულად ვცვა ამ კითხვას, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ახლა რომ ძალიან ბევრი დამფუძნებლის გულსაც მოუხანთ, იმიტომ რომ ხაზი უნდა გაესვას ამ მოცემულობას, რომ პროცესებში ჩართვა უშუალოდ ადამ B პუნქტამდე არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი შენ რამდენად ჩართული ხარ აი თითოეულ პროცესში. იმიტომ რომ აი ორ ნაწილად გავყოფ ქართველი დამფუძნებლების წუხილს. პირველი ნაწილი ყოველთვის იძახის, ეხა ჯერ მარტო ამ გადაცემას, აი მარტო გადაცემა შენობით ბიზნესს ამდენი წლის განმავლობაში ალბათ ქართული GDP-ს ერთი 100% აქვს გატარებული ტოპ დამფუძნებლები შენი ჩათვლით და შენი თამადობით ყოფილან ამ გადაცემის და იქნებიან ამ გადაცემის სტუმრები და ვიცით ძალიან კარგად მათი განწყობები. გულისხმობ რას? გულისხმობ პირველი ყოვლისა რომ ერთი ნაწილი ამბობს რომ ჩემი ჩართულობის გარეშე უშუალო დეტალებამდე არაფერი არ გამოდის, იმიტომ რომ დელეგირებას შეიძლება ვაკეთებ, მაგრამ მაინც მე უნდა ვიყო ბოლომდე ჩართული. მეორე ნაწილი არის, რომელიც ფსონს აკეთებს დელეგირებაში და ცოტა იმსუბუქებს თავისი ჩართულობის კოეფიციენტს. შენ რომელ კატეგორიაში ხარ? მე ამას დავარქვევდი ესეთ თემას, რომ კომპანიის სტრუქტურას და თუნდაც ჩართულობას დამფუძნების დამოკიდებულია თვითონ კომპანიის ზომაზე. თუ კომპანია კორპორაციულია, რა თქმა უნდა, იქ სხვა მმართველობაა და სხვა უნარები და სხვა შესაძლებლობები აქვს. როდესაც საშუალო ბიზნესია და მცირე ბიზნესი, რა თქმა უნდა, მცირე როცა ვიყავი ყველა პროცესში ჩართული და ყველას. ეხლა ჩვენ მაინც საშუალო და უკვე ცოტა შეიძლება იქითაც გადავდივართ. შეუძლებელია რომ ვიყო ყველა პროცესში ჩართული. თუმცა არის ნაწილი იმის, რომ ზოგადად გლობალურად ვთანხმდებით და შეიძლება უფრო მეტად ყოველდღიურ პროცესებში მეორე პარტნიორი თქვათ ამაზე იყოს უფრო ჩართული. მეც მეტად გადანაწილ, აი ამას ქვია დელეგირება. შეიძლება ჩვენ შემთხვევაში აი გაგვიმართა რომ ახსენე, ესეც არის რომ ეს საოჯახო კომპანია და საოჯახო კომპანია სხვა სენსიტივია ყოველთვის. მას ძალიან უჭირს კორპორაციაში გადასვლა, იმიტომ რომ აი უცხო პარტნიორის შემოსვლა მათთვის ძალიან სენსიტიურია და თითოეული ოჯახის წევრი ისე ცდილობს რომ აკეთოს ეს საქმე, როგორც რა თქმა უნდა, როგორც უკეთესი იქნება და ყველა კი ცდილობს, მაგრამ ამიტომ ისინი ფიქრობენ, რომ მათზე უკეთესად ვერანერს გააკეთებს. აი ეს არსებობს ეს შეგრძნება. მაგრამ მაინც დამოკიდებულია კომპანიის ზომაზე. ხა ჩვენ რომ მართლა ყველაფერი ჩვენ თვითონ გვეკეთებთ, დავრჩებოდით იმ 15 წელს თუ არ ენდე და თუ არ მიეცი საშუალება ზოგჯერ მენეჯერს რომ მიიღოს თავისი გადაწყვეტილება და მართლა ყველაფერში
არსებობს მომენტები, როცა ყველაფერში ერთვები და ამისთვისაც არის მენეჯერი, მაგრამ ყოველდღიური პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, აქ უკვე ვფიქრობ, რომ საკმაოდ გამართული პროცესებია და არ საჭიროებს უშუალოდ პირადად ჩემს ჩართულობას. თუმცა კიდე მეტად კი ვისურვებდი, რომ მეტი თავისუფალი დრო მქონოდა, იმიტომ რომ მე იწყებ განვითარებაზე ფიქსიქ, ახლა უკვე ვიგეგმებით ახალი საწარმოსაშენება გვინდა ახალ ადგილზე და ამიტომ ეს უკვე სხვა ამოცანები და გამოწვევების წინაშე და თუ მე ჩავერთვები ყოველდღიურ პროცესებში, შენი ენერგია ელემენტარულად სხვა თემებს მოაკლდება. ვერ ეყოფა. მე მგონი 30 წლიანი კომპანია უკვე აქვს ის ასე ვთქვათ, რესურსი, ზუსტად ვიტყვი, რომ იყოს დელეგირებული საქმეები, ძალიან გამოცდილი მენეჯერები ყავს თვითოურგოზე. მე შემთხვევით არ ვახსენე, რომ ჩვენი HR მენეჯერი უკვე 27 წელიწადია ჩვენთან არის. დეპარტამენტების ხელმძღვანელი დაახლოებით 28 წელი და ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, საწარმოს ხელმძღვანელი, საერთოდ ბავშვი მოვიდა ჩვენთან და გაიზარდა. ასე იგივე საწყობის ხელმძღვანელი და მათ უკვე იმდენად ახლა თამაზ და თამნაზე აღარ საუბრობ, უკვე იმდენად გვაქვს ნდობის ფაქტორიც და ისინიც იმდენად ჩართულებია. ჩვენ შევეცადეთ, რომ მათაც თავი იგრძნონ როგორც ოჯახში და რაც შეიძლება მეტად გქონდეს კომუნიკაცია. თუმცა რა თქმა უნდა არის საკითხები, სადაც ჩართულობა არის ასწორებულ მნიშვნელოვანი. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. უმაღლესი ხარისხის საავტომობილო პროდუქტებისა და სერვისის 29 წლიანი გამოცდილება. გადაცემის გენერალური სპონსორია უმსხვილესი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Nexia. გადაცემა შენობით ბიზნესის პარტნიორია სენა ავტო. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. უმაღლესი ხარისხის საავტომობილო პროდუქტებისა და სერვისის 29 წლიანი გამოცდილება. გადაცემის გენერალური სპონსორია უმსხვილესი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Nexia. გადაცემა შენობით ბიზნესის პარტნიორია სენა ავტო. გადაადგილებას უზრუნველყოფს ელექტრომობილი სენა i400. შენი ელექტრომობილი. ისე ერთ პატარა მოკლე პასარს გავაკეთებ, ეხა შენახსენე რომ ბავშვი მოვიდა, ერთ-ერთი მენეჯერი და დღეს გაიზარდა და კომპანიაში უკვე უჭირავს ერთ-ერთი საკვანძო პოზიცია, ხო? არ ვიცი ვიზია საუბარი, მაგრამ დიდი პატივისცემით მოკითხვა, იმიტომ რომ რატო გავაკეთე ეხა აქცენტი ამაზე. აი შრომითი ბაზარი იქნება ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი. დღეს შრომით ბაზარზე დამსაქმებლები ძირითადად საუბრობენ და მოდი სლენგის ენაზე ვიტყვი, წუწუნებენ იმაზე სამართლიანადაც, რომ სტაბილური კადრები არ არიან. მოდი ასე შევხედოთ, მედალს ორი მხარე აქვს. სტაბილური კადრები რო არ არიან, ეს ფაქტია. იმიტომ რომ სამსახურში მოდის პირობითად 20 წლის ახალგაზრდა, წეგან არ სიახსენე და აი ბესო ორთოიძესთან მქონდა ზუსტად ეგ დიალოგი, რომ მოდის 20 წლის, 19 წლის ახალგაზრდა და უკვე 8 გვერდიანი CV აქვს, ხო? რა სტაბილურობაზე ვლაპარაკობ საერთოდ, ეხლა 20 წლის ადამიანს რო 8 სამსახური აქვს უკვე გამოცვლილი, ნუ იქ სტაბილურობა არ არის ცალსახად. ეს ერთი, მაგრამ მოდი ყველაფერი რო შრომით ბაზარს არ დავაბრალოთ, მათ შორის სტაბილური კადრი რო შექმნა, სტაბილური კომპანია უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა და კარგად მენიშნა ეხა რომ აი აძლევს საშუალებას თანამშრომლებს რომ აი გაიზარდონ, ამდენი წელი წამოყვენ და სხვაგან გახედვის სურვილი ელემენტარულად არ ქონდეთ. ჩვენი მიზანი ხო დასავლეთია, ხო ევროპაა, ხო ცივილური სამყარო არის, ხო? ნუ ეხა იაპონია შეიძლება აღმოსავლეთია, მაგრამ იაპონიაში 4 საუკუნოვანი კომპანიები არსებობენ, გერმანიაში 2 საუკუნოვანი კომპანიები, ბრიტანეთში 2 საუკუნოვანი კომპანიები, ანუ სტაბილურ კომპანიას სტაბილური ადამიანი ქმნის. ასე მჯერა მე. შესაბამისად, აი ამ ნაწილში, აი ის მივიღოთ მოცემულობათ ეს ფაქტია, რომ ეხა სტაბილური კადრების დეფიციტს განვისვით, ცალსახად განვისვით. და ეს ბევრი თემით არის განპირობებული, მაგრამ სტაბილური კადრების ნაკლებობასთან ერთად შემთხვევით სტაბილური კომპანიების ნაკლებობასაც ხო არ განვისვით, რაც მე სამწუხარო კორელაციაში მოდის ერთმანეთთან და აი შენივე გამოსtildeებით, იმიტომ რომ შენ სტაბილური კომპანიის დამფუძნებელი ხარ და ზრდი სტაბილურ კადრებს და წეგან შეიძლება ახსენე თანამშრომელი, რომელიც ამდენ წელია შენთან არის, ხო? აი ამ გადამოსახედიდან აი რჩევას მისცემდი მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც სამსახურს ეძებენ დღეს და მათ შორის იმ კომპანიებს,
რომლებსაც რაღაცაზე აქვს ამბიცია, იმიტომ რომ ევროპაში უპირველეს ყოვლისა მარტო DCFTA-ის დოკუმენტის გაგრძელებით და გეოგრაფიულად კი არ უნდა შევიდეთ. მენტალურად უნდა შევიდეთ უპირველეს ყოვლისა და სანამდე აი ამ სამეწარმეო იდეოლოგიას არ ჩამოვიყალიბებთ გონებაში, გაგვიჭირდება ევროპასთან მენტალური ასოცირება. ასე რა თქმა უნდა, ყველაფერი დროთა განმავლობაში იცვლება. მიდგომები, რომელიც იყო 30 წლის წინ, არ შეიძლება იყოს ის მიდგომა დღესაც. ცხადია. ადამიანები მაშინ, იცით, ძალიან სხვა პერიოდი იყო. დავდიოდი და დღემდეც საწარმოში მუშაობდნენ ადამიანები, რომლებსაც მართლაც 3 და 4 დიპლომი ედოთ და გამოცდილება სულ სხვა ჰქონდათ, მაგრამ ადაპტირება ბერს გაუჭირდა, ბერმა შეძლო, ბერმა ვერ შეძლო. დღეს ცოტა სულ სხვა მოცემულობაა. არ ვიცით ჩვენ რო ეს მოცემულობა გქონოდა, ჯერდი ინფორმაციის უდიდესი შესაძლებლობა აქვს ამ ახალგაზრდებს და ამიტომ ისინი არიან ძიებაში და აქ ცოტა ბრაზდებიან ხოლმე საწარმოებში განსაკუთრებით, რომ აი ამ ახალგაზრდებს არა აქვთო ის ისეთი მიდგომა და ლოიალურობა კომპანიის მიმართ და პროდუქციის თუნდაც რასაც ქმნიან იმის მიმართ, როგორც ჩვენ გქონდა და სულ ვეუბნებით, რომ მოდი, ნუ შევადრით ჩვენ თავს ამ ახალგაზრდებს. იმიტომ რომ ჩვენ სხვა მოცემულობაში ვიყავით ამ ასაკში და სხვა ამოცანები გქონდა, ამათ სხვა ამოცანები აქვს. მე მგონია რომ მნიშვნელოვანი არის ის და არ ვიცი ხა ქართულ ბიზნესებში როგორ არის ახალგაზრდები გრძნობდნენ განვითარებას. კომპანიებში ვუყურებთ რომ რა თქმა უნდა სტაბილურობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, მაგრამ აი თეორიულადაც ცნობილია რომ ერთ ადგილზე ადამიანს ფსიქოლოგიურად აი ეს შეუძლია 1030 დღე იმუშაოს, ანუ 3 წელი. მერე ადამიანს ჭირდება ცვლილება. და ეს ცვლილება უნდა იყოს ჩვენ ხო მგონია რომ შეიძლება ფინანსური ცვლილება, მაგრამ არა, მას ჭირდება ფინანსური ცვლილებაც აუცილებლად ჭირდება განვითარების ცვლილება, შეიძლება პოზიციის ცვლილება, შეიძლება რაც ძალიან ძნელია რომ მუდმივად ახლა შეძლო რომ 150 კაცს მუდმივად შეუქმნა ეს სიახლის შეგრძნება და მე მაინც მგონია რომ ჩვენ შევძელით თუნდაც ის რომ დავიწყეთ ერთი პროდუქტით, ეს იყო ხო ვერტიკალური ჟალუზი, მე ჰორიზონტალური, მე გარე ჟალუზი, მე ბადე. აი ეს ის რომ ჩვენ ვამატებდით და ვიზრდებოდით და სულ ყოველთვის ახალი პროდუქცია შემოგვიყვება, ეხლაც მაგალითად პლისებადეების წარმოება ვფიქრობ, რომ არ არის ესე ვთქვათ მოსაწყენი, ვისაც უნდა მე ვცდილობთ რომ პოზიციებით შეუცვალოთ, მენეჯმენტში გადმოვიყვანოთ იქით და თავისთავად, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გამოწვევებია, რაც იზრდება კომპანია და კადრების შერჩევაშიც სიმწირეა. ადრე როდესაც გამოვაცხადებდით პოზიციას იმდენი ესე ვთქვათ, განცხადება მოდიოდა, რომ აი გადარჩევაში ვიყავით. ახლა ნორმალურად შემოდის სივები, რომ ყველას წაიკითხავ და გაეცნობი და შეარჩევ ისეთ კადრს, რომელიც, ნუ, ზოგჯერ ხდება, რომ ვერ არჩევ, მაგრამ ეს მაინც ჩვენ შემთხვევაში არის 10%, რომელიც 10-იც არა გვაქვს გადინების პროცენტი დაახლოებით 3-დან 5%-მდეა. და სხვათა შორის ესეც კარგია, რომ ახალი მენეჯმენტშიც და ესეც რომ შემოდიან ახალი კადრები, მათ ახალი ხედვა მოაქვთ, ახალი სიცოცხლე მოაქვთ, ახალი გამოწვევა მოაქვთ. თუნდაც რაღაცაში არ გეთანხმებიან, რევოლუციონერები არიან და მე შენც ვთვლი, რომ ეს არის ნორმალური, მე ესე ვიტყოდ. გარე გამოწვევებს მინდა შევეხო ეხლა. სხვათა შორის აი გარე გამოწვევები არის ბევრი. დღევანდელობაში ხა ჯერ მარტო გლობალურით რო დავიწყოთ, ალბათ ორი გადაცემის ფორმატი არ გვეყოფა, თუნდაც ეს ახალი კონფლიქტის კერა, რომელიც რეგიონში გაჩნდა, ანუ ძალიან თუ ის მალე არ დასრულდა, არ უქანდის მაინც და მაინც კაი სიტუაციას რეგიონს. მაგრამ შიდა გამოწვევებიც არის ძალიან ბევრი. ეხლა მოდი აი რამდენიმე პუნქტად დავუყობ შიდა გამოწვევების საკითხს. ნუ უპირველეს ყოვლისა, ეს არის ხა წეგან ახსენე, რომ ახალი საწარმოს აშენებას აპირებთ, ამას ჭირდება რა თქმა უნდა კაპიტალი. ამას ჭირდება რა თქმა უნდა რისკების აღება,
ამას ჭირდება ფინანსურ ინსტიტუციებთან ურთიერთობა, ამას ჭირდება დივერსიფიცირებული მოზაიკური ხაზი, ასე ვთქვათ, ფინანსური პორტფელის, ბევრი სხვა ნიუანსი. მეორე ნაწილი ეს არის რეგულაციები, რომელიც ძალიან ბევრია ასევე დღევანდელობაში, აი საწარმოო ნაწილში, მაგალითად, შრომითი უსაფრთხოების კომპონენტები, მათ შორის იგივე DCFTA-ის ნაწილში აღებული ბევრი ნორმატივი, ბევრი ვალდებულება, შრომითი უსაფრთხოების ნაწილი, პერსონალური მონაცემები, ბევრი საკითხი. საგადასახადო მიმართულება თუნდაც იგივე აქციზის ნაწილი, იმპორტის ნაწილი და ასე შემდეგ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კუთხე არის. ბიუროკრატია. დარწმუნებული იყავი შენ, დარწმუნებული ვარ იმ თავითვე, რომ ნუნისის გარეშე არ ჩაივლიდა ჩვენი დღევანდელი საუბარი და ნუნისიც ერთ-ერთი მაგალითია ხო ამ ბიუროკრატიის, როდესაც ინვესტიცია 3 მილიონზე მეტი გაქვს, როგორც მახსოვს, განხორციელებული. კი, ხო, 3 მილიონზე მეტი გაქვს განხორციელებული და უცბად ბიუროკრატიულ ბარიერებს ხვდები და ასე შემდეგ. ხო, შიდა გამოწვევებს რა დალევს, როგორც იტყვიან, ხო და კარგი სასწავლო გაკვეთილიც არის ხო ჩვენი ეს საუბარი ახალგაზრდა ბიზნესმენებისთვის, რომ კარგად გაითავისოს ყველამ, რომ ბიზნესის წარმოება ეს მარტივი არ არის, ნამდვილად ეს რომანტიკა არ არის, ეს ძალიან დიდ ნიუანსებთან არის დაკავშირებული. ეხლა მე მოდი ეხლა ბევრი პუნქტი ჩამოვთვალე ძალიან, მინდა რომ აი ეტაპობრივად გავყვეთ ამ ყველაფერს, აი დავიწყოთ მაგალითად ფინანსური ინსტიტუციებთან ურთიერთობა. მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე და რატომაც ბევრი ცოტა სხვანაირად იგებს ამას, მაგრამ რასაც ვამბობ ზუსტად იმას გულისხმობ. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ქართულ საბანკო სისტემას. გულწრფელად ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან მამაყობ, რომ სოფლიოს მასშტაბით და რეგიონში იმთავითვე ჩვენი საბანკო სისტემა არის ძალიან ძლიერი. ეს არის მართლა საამაყო და ლონდონის საფონდო ბირჟაზეც რო ორი ფინანსური ინსტიტუცია არის ჩვენი დალისტული, ამით მხოლოდ უნდა იამაყო. ეს ალსახაა, მაგრამ ამავდროულად შემომაქვს ხოლმე ყოველთვის ერთი კაზუსი, რომ ძლიერ საბანკო სისტემას დღეს ჭირდება დივერსიფიცირებული ფინანსური ნაწილიც, რაც გულისხმობს ჰედჯ ფონდების ნაწილს, ფონდების ნაწილს, ალტერნატიულ ფინანსურ რესურსებს და ასე შემდეგ, რომ ისეთმა კომპანიებმა, როგორებიც თუნდაც ლიოა, მარტივად შეძლონ ისეთი თუნდაც რისკების აღება საკუთარ თავზე, ახალი საწარმოო სიმძლავრეების ფორმირების პრიზმაში, რომ არ იყოს საპროცენტო განაკვეთი მაღალი, ისინი გაუმკლავდნენ ფინანსურ ვალდებულებებს მარტივად და ასე შემდეგ. თუმცა დიო ეხლა დიო დიდი კომპანიაა, ხო და დიო გაუმკლავდება ხა ნებისმიერ ვალდებულებას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არ გეხალისებათ ეხლა მაღალი პროცენტის განაკვეთს, ხო? ეს ძირითადად ეხლა SME სექტორს უფრო მოხდება გულზე და კარგია, იმიტომ რომ ტონუსი გვინდა რომ შემოვიტანოთ ამ ნაწილში. მე მაინტერესებს, აი, რამდენად საჭიროებს დღეს ქართული ბიზნესი კორპორატიულად იზრდება, ვითარდება, წარმატების ისტორიას წერს, მაგრამ აუცილებელი არის რომ აი ფინანსური მოზაიკაც ჩვენს ქვეყანაში, ანუ პარალელურად განვითარდეს და ძალიან საამაყო და ძალიან პატივსაცემი საბანკო სექტორის მიღმა გაჩნდეს ალტერნატიული დაკრედიტების კერებიც. აი მაგალითად აი ამ ნაწილში რა რეკომენდაციას გასცემდი და დღეს აი ბაზარი რამდენად საჭიროებს ფინანსურ დივერსიფიცირებას? რა თქმა უნდა, ფინანსური საკითხები და ფინანსური საბაზრო პოლიტიკა ყოველთვის მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის. განსაკუთრებით სენსიტიურია, თქვა, მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. სტაბილურობის შეგრძნება და ამ საბანკო ვალდებულებების შესრულება შემდგომ. რა თქმა უნდა, სახელმწიფო პროგრამები როცა არის, ეს რაღაც დონეზე ეხმარება, აი, აწარმოე საქართველოს, მაგრამ ჩვენ ვისარგებლებთ ამ პროდუქტით და საკმაოდ წარმატებულად. ესეთი პროექტები სასურველია, რომ ბევრი იყოს საქართველოში, ოღონდ სწორად წარმართული. ასევე საბანკო სისტემის პროცენტების ალბათ დაწევა მაინც დამოკიდებული არის თვითონ რისკ ფაქტორებზე ქვეყანაში. ჩვენი დამოკიდებულებაც უფრო აი სესხების მიმართ ზოგადად არის არასწორი, იცით, აი სესხის აღება აუცილებლად უნდა განსაზღვრო, რამდენად შეგიძლია მისი გადახდა. და მე თუ გადახდის უნაროა, თუნდაც კომპანია ან რომელიმე კონკრეტული თუნდაც ინდივიდუალური პირი, ეს მოქმედებს ზუსტად იმ სარისკო განაკვეთზე პროცენტის. კი ბატონო. იმიტომ რომ თვითონ ბანკებიც ხომ სოფლიო ბანკიდან იღებენ ამ პროცენტს და სხვადასხვა დონორი ორგანიზაციები. ხო, დონორი ორგანიზაციებიდან. იმიტომ რომ ისინი რომ თვლიან შესქვეყანას სარისკოდ არ იძლევიან დაბალ პროცენტს და ეს მერე ჯაჭვურად. ნუ სუვერენული რეიტინგია პირდაპირ პროპორციულად. აი, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ამ რეიტინგის მიღწევა, რომ ჩვენ ვართ სტაბილური ქვეყანა, თუმცა რთულია ალბათ დღესდღეობით და თვითონ ქვეყანა არის
ასე ვთქვათ, გადახდის უნარიანი ზოგადად საერთო ჯამში ამ საბანკო სისტემით. რა თქმა უნდა, ხა ყველა ბიზნესს თავისი ინტერესი აქვს, თავისი მოგება აქვს. საბანკო სექტორში შეიძლება ეს მეტია, მაგრამ შეიძლება რისკები და ზარალებიც მეტი იყოს ჩვენ ხა სხვის ბიზნესში, არ ვიცით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც გავითვითცნობიეროთ, რომ ეს ფინანსური ინსტიტუციების განვითარება მართლა ძალიან კარგად არის ჩვენს ქვეყანაში და რო არ ყოფილიყო საბანკო სისტემები, ძალიან ბევრი ბიზნესი ვერ განვითარდებოდა და ვერ წავიდოდა წინ. იმასთან მაგალითად 90-იან წლებში ვერც კი გაეკარებოდი საპროცენტო განაკვეთი იყო 22. და შეიძლება მეტიც. შეიძლება მეტიც. ეს მე როცა მიმართე და ეს დაუჯერებელი პროცენტი იყო მართლაც და არ ვიცი ვინ შეძლებდა პროცენტის გადახდას და დღესდღეობით ნაკლებია, მაგრამ იმისათვის რომ ბიზნესი კარგად განვითარდეს, ნამდვილ კიდევ უფრო ნაკლები უნდა იყოს და რისკ ფაქტორებიც ქვეყნის უნდა შემცირდეს, თუნდაც რომ მეტი ინვესტორი შემოვიდეს, მეტი ფონდები შემოვიდნენ, ხო აი ალტერნატივა საიდან უნდა შეიქმნას, შიდა რესურსით ეს ვერ შეიქმნება და იმისთვის რომ ინვესტორი შემოვიდეს და შემოიტანოს რაღაცა ფინანსური რესურსი, ფინანსური ინსტიტუცია შემოვიდეს საქართველოში, მას სჭირდება გარანტირებულად რომ დაცული იქნება მისი ასე ვთქვათ, პოლიტიკური სტაბილურობა უპირველეს ყოვლისა პოლიტიკას არ ვეხებით, მაგრამ პოლიტიკური სტაბილურობა აუცილებლად არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთ ბლოგერს ჰქონდა პოლიტიკა არ გაინტერესებს, პოლიტიკა არის ყველგან. ფაქტია. მოცემულობა. და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს რეგიონის სტაბილურობაც ჩვენ ამას უკვე ვეღარ ვირჩევთ, რომ სამწუხაროდ ჩვენ ისეთ ტერიტორიულ ნიშნულზე ვართ გეოგრაფიულად, რომ მარჯვნით და მარცხნით ორის ომის სიტუაციაში. კი ბატონო, ძალიან რთული სიტუაციაა 1000 კილომეტრშია საქართველოსთან, ხო? თან იცით რა არის, აი გეთანხმები ირმა აბსოლუტურად, ანუ საკანონმდებლო აქტებიც, რომლის ფორმირებაც ხდება, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში გასაგებია, რომ პოლიტიკური სტაბილურობა ნებისმიერ შემთხვევაში არის საკითხი, რაზეც ინვესტორი ძალიან დიდ ფსონს აკეთებს. ნებისმიერ შემთხვევაში სასამართლო კომპონენტი და ეკოსისტემა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ შეიძლება რომ ქვეყანაში აი თუნდაც ბიზნეს დავები იყოს აი მოუგვარებელი პრობლემა და რა თქმა უნდა საკანონმდებლო და ზოგადად რეგულაციების ეფექტების გავლენა ბიზნეს საქმიანობაზე, იმიტომ რომ რეგულაცია ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს დასაბუთებული. აი თუნდაც იგივე ხა ახალი ნორმატივები არის ტრანსფერ პრაისინგთან მიმართულებით, თუნდაც იგივე განათლების გადაღებული საკითხი და კალაპოტი ამ მიმართულებით ფორმალიზება უფრო სწორად რა კუთხით უნდა წავიდეს რეალურად რეფორმა და ბევრ ავტომობილები თუნდაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ბოლო პერიოდში ცვლილებებს რა დალევს, ხო? ამიტომაც მესიჯები რაც ბიზნესის მისამართით იგზავნება ეს უნდა იყოს მკაფიო, ღია და ბიზნესს არ უნდა კონდეს ზედმეტი კითხვები ამასთან დაკავშირებით, რომ აი ეს რეფორმა ხვალდაზე მე როგორ მომიტრიალდება, იმიტომ რომ შენი თქმის არ იყოს დასავლეთიდანაც, აღმოსავლეთიდანაც, ჩრდილოეთიდანაც, სამხრეთიდანაც ყველგან ომი არის და ეხლა კიდე დამატებით წნეხი და დამატებით ფსიქოლოგიური ტვირთი ქართულ ბიზნესს არ ჭირდება, ვერ გაუმგლავდება ელემენტარულად რა და ამიტომაც აი სტაბილურობას მე ასე უყურებ. რა თქმა უნდა, ახლა ეს ყველაფერი ზემოქმედებას ახდენს უშუალოდ აი განვითარებას. აი ხვალ რა გააკეთოს ბიზნესს? ბიზნესი თუ არ განვითარდა და გეგმა ვერ ადგენ სამომავლო გეგმებს. და ეს ყველაზე მეტად უშლის ხელს განვითარებისთვის, იმიტომ რომ თუ ბიზნესი ვერ წერს თავის გეგმებს 2 წლიანს, 5 წლიანს, 10 წლიანს, იგივე ფინანსურ ინსტიტუტებში, იგივე აი და ფიქრობ, რომ ხვალ რა კანონს შემოიღებენ ისეც, რომ როგორ მოერგო მე ამ კანონს ბიზნესის, აი მე ვიტყოდი, რომ აი ნამდვილად ის არის, რომ ჩვენ უნდა მოვერგოთ, სხვა გზა არა გვაქვს, იმიტომ დადგენილ კანონს თუ ვერ ვცვლით და ვერ ვიბრძვით ამის შესაცვლელად, ნუ შეიძლება იბრძოლე, მაგრამ მაინც ვერ შეცვალე, ესეთი ბევრი მაგალითები გვაქვს. მე უნდა მოერგო ამ კანონებს. კიდარ აი ეს უკვე დგება ისეთი მომენტი, იცით არ მორალურადაც მეძიმია. იცით ზოგჯერ რო არ ეთანხმები შინაგანად და გინდა ამას, ნუ იძულებული ხარ მოერგო.
ამიტომ ეს ძალიან რთულია. მე მithumetes ხა ინვესტორს თუ დაუბრუნდებით, ახლა ის საერთოდ არ შეიწუხებს თავს, როგორც კი ნახავს, რომ აი ამდენი შემზღუდვავი კანონია ქვეყანაში, ამდენი რეგულაცია, ამდენი არასწორი რაღაცა, აი გაივლის ვერც აგივლის. ჩვენს ეს ფუფუნება არ აგვაქვს, თუმცა შეიძლება უკვე აი ბევრმა იმან ის განვითარება პოვოს, რომ ჩვენც ვიწყებთ მე ფიქრს უცხოეთში რაღაცა განვითარებაზე, ექსპორტის გაზრდაზე და შეიძლება ესეც იყოს პოზიტიური მომენტი, რომ რო არა ეს ესეთი ვთქვათ რაღაცა რეგულაციები დავარქვათ თუ გამოწვევები უფრო, მე უკვე იწყებ რომ კიდე როგორ განვითარდე და ეძებ უკვე სხვა ქვეყნებში როგორ განავითარო შენი ბიზნესი და ეს თვითონ ბიზნესი. აი ბოლო 10 წელეულის განმავლობაში, აი რეგულაციებს თუ გავყვებით, აი გეოპოლიტიკურ კატაკლიზმებს არ მინდა რომ შევეხოთ, მაგრამ აი ბოლო 10 წელეული რო ავიღოთ, აი ესე თქვა, საორიენტაციო პერიოდი, აი ყველაზე ესეთი აი რეგულაცია რა გახსენდება, რომელმაც აი კომპანია დიოს უხერხულობა შეუქმნა. აი ესე კონკრეტული არ მახსენდება, მაგრამ აი შრომითი კოდექსი კი ბატონო და კოდექსის შემოღებამ შექმნა ძალიან ბევრი დისკომფორტი, იმიტომ რომ თლიანი შრომითი კანონი მორგებული არის დასაქმებულზე. კი ბატონო. და ვერც ერთ დავაზე იცით აი ალბათ არ ვიცი რა უნდა იყოს რომ დამსაქმებელი გაამართოს. აი პირდაპირ არის ესეთი არ ვიცი მითითება, აზრიც არ აქვს რომ ნუ ძალიან ახლა ესეთი თემა არ არის, სადაც ძალიან აშკარად. აი პატარა გადახრის საშუალება თუ არავინ არ გადაიხრება დამსაქმების მხარეს. ნუ გეუბნებიან რომ შენ ხომ დიდი ხარ და რაღაცა მიეცის 1 კაპიკია თუ 2 კაპიკი რა გაგიჭირდა ახლა რო არ ადავო ეს ადამიანი. აი ესეთი მითქობა რაც არასწორია, იმიტომ რომ ცუდ პრეცედენტს ქმნის, რა თქმა უნდა და მე დღეს ცოტა სხვანაირი დასაქმებულებიც არის. აი მაგალითად კონტრაქტების თემა, რომელიც 3 წლის შემდეგ გადადის მუდმივ კონტრაქტში. და მე ძალიან რთულია რა, ახლა უნდა ადამიანი ყველას აქვს თავისი რესურსი, ნუ ძალიან კარგია როცა ურთიერთობებ და ხვდები რომ აი ამოწურა ამ ადამიანმა თავისი თავი და მიდის, მაგრამ თუ შენ ჩათვალე რომ ამოწურა ან თუ დისციპლინა, ნუ ძალიან რთულია. მთელი გონება მიმართულია, ვთქვათ, HR დეპარტამენტის იმაზე, რომ ყველაფერი დოკუმენტალურად სწორად იყოს, რომ არავინ მოედავს. და ამისა, მაგალითად, შრომის უსაფრთხოება ავიღოთ. აქაც იმდენი აი იმდენი ზედმეტი როგორ აი ძალიან რუტინული თემებია, თუმცა მე მომხრევ არ ამ შრომის უსაფრთხოებას, მაგრამ მეცით რა მეორე რა ხდება, ესეც ჩერჩევითია. ვიღაცას მოსთხოვენ ამ შრომის უსაფრთხოებას, ვიღაცას საერთოდ არ ყავს არანაირი მენეჯერი და მირჩევნია 5,000 ლარი ჯარიმა გადავიხადო ამბობს, ზოგადად ჩვენი ტიპის კომპანია, ვიდრე ახლა მე დაინქარის ზომების მიხედვით 100-ზე მეტზე უკვე 2 შრომის უსაფრთხოების მენეჯერი უნდა ყავდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფინანსური ხარჯია. ზოგადად ფინანსური ხარჯი აისახება პროდუქციის ღირებულებაზე. თუნდაც ISO სერტიფიკატის ფლობაც ხომ ისიც თავისებურად არა, ევროპაში თუ ასეა ირმა. მე ევროპაში მე არ ვამბობ, რომ ეს ყველასთვის ასეა. მე საუბარი მაქვს, რომ აქ არის შერჩევით, რომ თუ ერთ კომპანიაში შეუძლია რომ 5,000 ჯარიმით გამოვიდეს, ხო? და თვითონ მიდგომა სახელმწიფოსი ევროპაში, იმიტომ ყველა იცავს ამ ISO სერტიფიკატსაც, შრომის უსაფრთხოების ყოფას, რომ ეს ტენდერებში სხვანაირად ვერც მიიღებს მონაწილეობას. სპეციალურად შემოვაგდა ეხა ევროპის თემა. ხო და რატო? ჩვენთან საქართველოში რა ვიღაცა კეთის მე პირადად ვემხრობი ამას, თუმცა არის რაღაცა გადაჭარბებები, ხა მაგალითად აქ რომ მიმდინარეობს ვიდეო თვალთვარი, პირობითად იქ უნდა იყოს კამერასთან მიკრული ნიშანი. იქ თუ ავიხედ და კამერა დავინახე და ნიშანი დავინახე, რაღაც მინდა ის გაფრთხილება, ხო? მაგრამ რა არის რაღაცაზე შენობაში თქვა შემოდიხარ და არის ნიშანი რა. მოდი ეს ცოტა ეს უტრირებულ რაღაცას ვიტყვი ჯერ. ჩემი აზრით ჩვენი შრომით ბაზარი დღეს ამისთვის მზად არ იყო და DCFT ეს პუნქტი ჩემი მოკრძალებული აზრით რა თქმა უნდა, თუმცა ეხლა შრომითი უფლებები რა თქმა უნდა დაცული უნდა იყოს, მაგრამ
ჩვენ არ ვიყავით ამისთვის მზად და რატო? პირველი ყოვლისა აქ ალბათ მენტალური და ცნობიერების კამპანია უნდა გაზრდილიყო, იმიტომ რომ ელემენტარულ მაგალითს მოვუყვარ, აი ყველაზე ხვადაღებულ მაგალითს, ეხლა თუ შრომითი კოდექსი მაგალითად ავალდებულებს კომპანიას, რომ თანამშრომელი ყოველ დღე, ყოველ სამუშაო დღეს 7 საათზე გაუშვას და მისცეს უფლება რომ წავიდეს სახლში. როდესაც სამუშაო იწყება 10 საათზე დილით, მაშინ რატომ მოდის 12 საათზე თანამშრომელი? და რატო აგვიანებს 2 საათით, ანუ თუ შრომის კოდექსი მაგალითად გვეუბნება, რომ 6 საათზე მანქუდი უნდა დაიხუროს და ოფისიდან გავიდეს, მაშინ ადრეს მოვიდეს, ხო? ანუ ესეც შერჩევითი პრეფერენციაა, იმიტომ რომ რეალურად ამითი ჩვენ ვაქეზებთ ალბათ ისეთ არაკეთილსინდისიერ მიდგომებს და პრეცედენტულ ნაწილს წერთ შრომით ბაზარზე, რაც საბოლოო ჯამში მე შეიძლება ძალიან ცუდად მოითარგმნოს. ევროპა ვახსენე შეგნებულად. ევროპა სავსეა რეგულაციებით. მაგრამ, ნუ ახლა წარმოუდგენელია დაწყებული, რა ვიცი, სკანდინავით, დამთავრებული იბერიის ნახევარკუნძულით, ყველგან რეგულაცია, აბსოლუტურად ყველგან სტანდარტი, ნორმატივი, ჰასპის სტანდარტი, ISO სერტიფიკატი არ დამავიწყდება არასდროს პარტნიორებთან ერთად ვიყავით მადრიდში და პატარა ზეთის ხილის მწარმოებელი საწარმო ვნახეთ, მამა-შვილი აკეთებდნენ ამ კომპანიას, აი არ დამავიწყდება ამ ადამიანების გაღვით-ხული სახეები, რომ აი ხო გემრიელია პროდუქცია, მაგრამ ვერ წარმოიდგენთ თქვენ ეს ყველაფერი რა გვიჯდება. ანუ რა არის მთელი ამის საოპერაციო ჯაჭვი, რომ აი ეს ნორმატივი დააკმაყოფილე, ეს ნორმატივი და ასე. ანუ ამასაც აღქმა და გაგება უნდა ნებისმიერ შემთხვევაში, რომ აი შენ სწორად აუღო თუნდაც ევრორეგულაციებს და სწორად გაატარო ეს პრაქტიკაში და იმ მოცემულობით და იმ დათქმით, როდესაც ჩვენ ჯერ ბაზარი, შრომითი ბაზარი არ აქვს იდენტიფიცირებული სათანადოდ, ხო, ანუ რა არის ჩვენი რეგლამენტი როგორ და შემოგაქვს არც მეტი არც ნაკლები შვედური მოდელი პირობითად, ხო? რომელიც უკვე შრომითი ურთიერთობების მექაა, სხვა განზომილებაა, 2 საუკუნის წინ არის. 2 საუკუნის წინ არის დაწყებული, ხო, ეს ურთიერთობრივი პარიტეტის ნაწილი, ხო და ეხლა ცოტა რთულია შვედური შრომითი ნორმატივების გადმოღება საქართველოში და მე პრაქტიკაში გატარება. მე იმას კი არ ვიცი, რომ ოდესმე ვერ მივალთ შვედეთის დონეზე, მივალთ ნეტა ღმერთმაქნას, მაგრამ ანუ ჯამში ჩემი აზრით თავსებადობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და არა თვითონ რეგულაციის copy paste. საერთოდ ნებისმიერ თემას აქვს ქვეყანას აქვს თავისი კულტურა და ნებისმიერი შემოღებული კანონმდებლობა ამ კულტურას უნდა მოეკროს. აბსოლუტურად გეთანხმები. არ შეიძლება ზუსტად მაგას ვამბობ, დაიწეროს რაიმე კანონი, გადმოიღოს, მივიღოთ უპირობოთ თუ გერმანიაში და შვედეთში ის კარგად მუშაობს. შეიძლება საერთოდ არ იმუშაოს მან საქართველოში. პატარა ბიზნესის მაგალითს გეტყვი, Disney. როდესაც გაიხსნა პარიზში, ეს ხო ამერიკაში იქნა და Disney-ს არ ქონდა დაშვებული სასმელი. არავინ არ დადიოდა პარიზში Disney-ში. როგორც კი დაუშვეს, მე მიხვდნენ, გამოიკვლეს მარკეტოლოგებმა, რა მოხდა, რატო არ დადიან? იმიტომ რომ ეს ბავშვი მიყავს მამას, დედას პარიზში, თითო ჭიქაღვინის დალევა უყვარს ყველას. როგორც კი დაუშვეს რესტორნები და გააკეთეს, გაივსო მას შემდეგ გახდა Disney პოპულარული. ანუ რას ნიშნავს, რომ უპირობოდ რომ Disney პოპულარული იყო ფილადელფიაში, სადაც იყო და გადმოიღეს ზუსტად ის მოდელი, იქ არ იყო ალკოჰოლური სასმელი, ამერიკაში და ამისის არც აქვს მოთხოვნა, აქ არ იმუშავა. კი ბატონო. ასე ნებისმიერ განსაკუთრებით აი საქართველოში მე ძალიან ბევრჯერ მithქვამს, ჩვენ ძალიან განწყობის ხალხი ვართ. შემთხვევით არ არის, რომ განწყობის თეორია მსოფლიოში შექმნა უზნაძემ. კი ბატონო. ფილოსოფოსი, იმიტომ რომ ეს ჩვენი ხალხის დამახასიათებელი იყო, ხო? არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს ეს. არასოდეს, ამიტომ ნებისმიერი კანონის შექმნის დროს ჩვენ უნდა ვითვალისწინებდეთ ჩვენს ბუნება ხასიათს. მოკლედ, ჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან მოკლედ, რო გითხრა, 2 წლის წინ დაგისვი ეს კითხვა. ძალიან კარგი და საინტერესო რეზონანსი გამოიწვია. საქართველოს ეკონომიკას დღეს ჭირდება თუ არა მწერებისგან ნამცავი ბადეები? საქართველოს ეკონომიკას მწერებისგან დამწარი ბადეები დღეს არ ჭირდება. ესე ვიტყოდი, დღეს უფრო ჭირდება ჩვენ პროდუქცია თუ რამე შევადარებდით, ალბათ რეკლამა ჩააქსოვა დიოსი იბი. დიახ. ერგოლები, რომელიც ყველა სეზონს უძლებს, ყველანაირ შტურმს უნდა გაუძლოს საქართველოში და
ყველანაირ ყევას უნდა გაუძლოს, ესეთი პროდუქტი გვაქვს ჩვენ პერუში. ძალიან მაგარი პასუხია. ირმა, გულწრფელი მადლობა. აი, მართლა ამდენი ხანია ხა ერთმანეთს ვიცნობთ, ამდენი ფორმატი გამოგვივლია ერთად და ეს ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ინტერვიუ გამოგვივიდა. მადლობა შენ ამისთვის. მადლობა. გისურვებ წარმატებებს, წარმატებები დიოს რა თქმა უნდა და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობები. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. უმაღლესი ხარისხის საავტომობილო პროდუქტებისა და სერვისის 29 წლიანი გამოცდილება. გადაცემის გენერალური სპონსორია უმსხვილესი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Nexia. გადაცემა შენობით ბიზნესის პარტნიორია Sena Auto. გადაადგილებას უზრუნველყოფს ელექტრომობილი Sena i400. შენი ელექტრომობილი